მოგესალმებით, კროვერებო. ორი დღე გავიდა, მესამე დღე არის დღეს. კროვინგჯის გამოგზავნილი თესლები რაც ჩავყარეთ გასაღვივებლად. Ანუ შეიძლება ითქვას, რომ მეორე დღეს უკვე გაღვივებული იყო. Უბრალოდ ვერ მოვიცადე გადასატანად. Ვუყურებ როგორც გითხარით, ძალიან გმაყოფილი ვარ აი ამ ადამიანების მომსახურებით. Mati თესლების ხარისხით. Ახლა გიჩვენებთ, ანუ როგორ გავაკეთებ აი ამ 4 ჩითილს. Თან რამოდენიმე კითხვაზე მინდა პასუხი გაგცეთ. Იყო იქ რამოდენიმე ადამიანმა შემეკითხა. Რისი ხათრით აკეთებ ამას, რატო აკეთებ ან რა სასწაული ახალგაზრდებსო? Და მინდა აქვე მეორე კითხვის ავტორს პასუხი გავცე, რომ მე პირადად არაყის გამოხდის სწავლებაზე უფრო მირჩევნია ეს ვასაუბრო ადამიანს, იმიტომ რომ ვისაც უნდა ამის გაზრდა, ის მაინც გაზრდის, წვალობს და თუ რატომ ზრდი და რატომ ვაკეთებ ამას, აი ამასაც თან გავაკეთებ და თან გეტყვით. Ხო, აი ძალიან საინტერესო რაღაც აღმოაჩინე, აქამდე არ გამიკეთებია აი ამ ჭიქებში, ეს არის გორგიაში შევიძინე, საკმაოდ იაფიღებს. Არის ტორფის ჭიქები. Რაც შემდეგ უკვე ჩითილი რო გაიზდება, წამოიზდება, შეიძლება არ წამოტანა უნდა არაფერი, პირდაპირ ჩაიდება მიწაში და მიწაშივე დადნება, თან გვარი საგვებიც არის მცენარისთვის. მოკლედ ძალიან კარგი რაღაც არის, გირჩევთ შეიძინოთ. გორგიაში ვიყიდე, გორგიაში ვიცი რომ იყიდება, შეიძლება სხვა მარკეტებშიც იყოს რაღაცები, მაგრამ მე პირადად გორგიაში შევიძინე. Ხო, მოკლედ დავიწყოთ და თან გეტყვით თუ რატომ ვაპირებ და რატომ ვაკეთებ აი ამას ყველაფერს. მე ამის გაზრდა ძირიხანია უკვე, ორი წელია უკვე არ გამიზრდია ჩემთვის, იმიტომ რომ რა ვიცი, ან დროის მოუცლელობა, ან რაღაც სხვა საქმეები და სამწუხაროდ ვერ ვიცლი იმისთვის, რომ ეს რაღაცნაირად ყურადღება მივაქციო და ამას რო ვაკეთებ, ამას ვაძლევ მეგობრებს, რომლებიც ძალიან კმაყოფილი რჩებიან და მეც პირადად მთელი აი ამ პროცესისგან ვღებულობ სიამოვნებას და აი ამიტომ ვაკეთებ ამას ყველაფერს. თესლის ჩადების დროს ეცადეთ, რომ აი ეს თეთრი რაც არის, აი ამ თეთრზე ნაკლებად მოგიწიოთ შეხება, უფრო თავზე მოგიდეთ ხელი და ესეთნაირად ჩადებით, იმიტომ რომ შეიძლება რამე ინფექცია შეყვეს. ეს წვერი გამოშვერილი რაც აქვს, ეს უნდა კონდეს სასურველია იყოს ქვევით და ძალიან ღრმად კიდე არ არის, 1 სანტიმეტრის სიღრმეზე დაახლოებით. აი ასეთნაირად, არ ვიცი რამდენად ჩანს. გარგი სხვას განახებთ. და ზევიდან მოვაყრით მიწას. ჩემ შემთხვევაში მე ვრგავ ბიოჰომუსში. თუ რატომ ბიოჰომუსში, ამასაც აგიხსნით. იმიტომ რომ ბიოჰომუსი ძალიან ძლიერ სასტარტო იმუნიტეტს აძლევს, ძალიან ძლიერ სტარტს აძლევს, ფესვთა სისტემას ანვითარებს ძალიან მაგრად და შესაბამისად ძლიერი ფესვი ძლიერ მცენარეს ნიშნავს. აი ერთი რამე გაითვალისწინეთ, როდესაც არეულად აკეთებთ ფოტოპერიოდულს და ავტომოყვავილეს, რაღაცნაირად ან ეცადეთ რომ ცალ-ცალკე ჭურჭელში გააკეთოთ, იმიტომ რომ ჩემ შემთხვევაში ამერია. Ну, я хочу ими вараудит, оно 3-4 იყო, 3 ფოტოპერიოდული, 1 ავტომოყვავილი. Аис 1 сакс განსაკუთრებით გრძელი ძირი. Саваравдут ეს უნდა იქნეს იმ 3-ს დანარჩენს, ну, чоულებრიო სტანდარტულად ერთნაირი. Саваравдут, аи ეს უნდა იქნეს ავტომოყვავილი. Амасас аи ეს წვერი, ეცადეთ რომ ძირში იყოს, ქვევით კონდეს, ანუ და ეს თვითონ თესლი, თვითონ თავი კონდეს ზევით. ესეთნაირად. თუ რატო ვაკეთებ ამას, თუ გასაზრდელად არ მინდა, იმასაც გეტყვით, რომ მარიხუანა, ზოგადად პლანმა და მარიხუანა ჩემს ცხოვრებაში ძალიან ისეთი გარდამტეხი როლი შეასრულა. ყველა ის მავნე ჩვევები, რაც კი მქონდა, არ დავიწყებ ყოველას, მაგრამ არ არსებობს მავნე ჩვევა, რომელიც მე არ მქონია და
Ai zostat marihuana s-a xmarebit, şebzelita, pola persama s-a tabita vanebe. Tajiu cu eset situația și varom. Tu tot amis motivat, zahani se tnaera dar am xiblaus, când așa xamir, odesa zahani se ti stresul situația și var. Ai mașin, obțin holmi da. M-am șuideps. Atom gaz, ceni el își ucleba, amas gărzalaus, ardam șuideto. Trisi troani ruile bulida, odiși, cam zhne rebuli hasiat zerohara, iese hasiat zi, ta idzine tu ingatsma. Es miure, miure gera mesame, da, hlega vagetep, gen miure hesac. Ami șemde, kvala perski ceni frugor ucau, ca an biseti e sarunda ucue, am bevrit scalit, imitor tuiton biohumus aux. Tenianubis, șenarciunibis, tuiseba, salientit, hansinarciunibis, tenianubas, și izleba itkvas, ugițiot, albat, tigorcer, gorcua, sanam, gata, itan, tocui, ușualot, hia grunci. Amasuk, iar ce deba, sibnele, amaspirichi, tocui, mziani adgili, nateli adgili, sadat. Meti sinatlea, meti mzischivi hteba, delicaturoma. Da, da, ahlobit, ori sam dreși, amanat unda, amagos se sitavi. Da, da, ahlobit, erti 10 cm simaglis roga izrdeba, ai mișim de bucoe, gadavitant. Ia grunci. Horo, vorbesc în care, nu? Scali, ce ule vrebi, un gani sta, e nebulit scali. Nu, e set naira dro. Naira dro și ei tovo să mă. E șașan de libiu humusia, dar e în cam un șralie, da, și să mă misat, buce scal scasula, mă gram, raușa scal ei tovo, le lași ei tovo. Aia se tăie rad, bagete, v-am asmea ce mă gargebo. Tu s-a smuts un video, e bita la ichebar, dacă aveți cred. Dacă da uzi aret. E cu greb, zahlo vleps. Mă val și hoi dramde. Da, mă înțeleg, comentare și da-mi înțeleg. Rahat, e mazec surt. Ide video, zgada reba, rahat, e mega interesant, raga interesant. Da, și aveți de bine, zile bizda guarad. Mai legat, da, vi voi spite, da, mai legi cuent. Sarma de vedere.